Curierii agrezele pse agangeboeter s-au axlat să ambele curierii zguntane în tătge cu abitme marica gătirze de avtoguasalia. Moge salva bitki de vert chelam sutepși kievși gangași a ucrainist de dacalakși dabom vaselo debian. Cel de ba informația rom rusuli tangebi kievisken mie martebian ucrainul ma zale ma rusuli coloni șesa cereblat. Apet că schidi tumța rogor chans ocupant ruset sa ocupante ruseti mai încet stilops șeici ras kievși. Kievis olkši dilidan atamde apetkeba ganxorcilda meris informatsiit bolo tavdasqvisas dashavebulia minimum 5 piri. Khalakshi chartulia gangashi signali komendantis saatis vada amotsurulia mokhalakheebis gadaadgileba saghamonde agar ezgdebat. Ukrainis prezidentma saqoltao mobilizeba gamoatskhada. Da, sol sot așa și gocneva pildă pe Richard Kievidan, manam de că ganz xade basacă tepsa, şalva papua şuile, parlamentul este amuzat, domnule Romosatz, că tava zot pildă pe reteş. Xasu suam, rom sau baria, rigalişes cumaze, dar a sagangebos cumaze, romelis cu tot sagangebo, an sau mari domnule Romosatz, camut xade bici şende gimarteba. Președintele a xeli muvat eragni şuile, cu tot bici motor bici gancal bulibas, rast tava iscrim, gan martau, rom tar muvat gans președintele formal bulibas motilibas, vinaidan constituţie mi-xedvit. Președintele Arshedis, Motkhonil, Stomit, Tristes Rigis, Parlamentul Reglamentan, Șesabamis Obis, Tu Mizan Șetonil Obis, Ganhevaș. Rogor citit, sa Parlamentul Umrale Soban, Bushir Meganat Shadan, Romis Ardeis Reba, Rigale Șestomas, Ori Mizezis Gamu. Irveli, Rigale Șestomis, Tristes Rigis, Ori Vesakit Hi, Ecina Andegiba, Parlamentul Reglament, Erzot. Irveli Sakit Hi, Tualicines, Premier Ministris Dabarebas, Rats Ara Ampormit, Aramet Tavat, Parlamentul Gadatul Televituna Mohtes, Holo მეორე საკითხი საერთოდ არჩდება პარლამენტის რეგლამენტი დადგენი რომელიმე ფორმატში. Ამას გარდა მეორე მიზეზი ეს გახლავთ ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიციის ნაწილისგან ქვეყნის ხელისუფლების წინააღმდეგ მიმდინარე დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ამ სხდომის გამართვის რეალური მიზანი არა საქართველოს უსაფრთხოებაზე ზრუნვა, უკრაინაში მიმდინარე მოვლენების განხილვა და უკრაინელ ხალხთან სოლიდარობა. Aramet Ucrainei საკითხის შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება და პარლამენტის ხდომის საზოგადოებაში განხეთქილების და დაპირისპირების გამოწვევის სურვილია. Ბუშინე საპარლამენტო უმრავლესობამ წერილობით მომართა და ამ მიზეზების აღწერასთან ერთად პარლამენტს აცნობა, რომ უმრავლესობის წევრი 82 დეპუტატიდან ამ ხდომას არ დაესწრება არცერთი დეპუტატი. Შესაბამისად, ვინაიდან საპარლამენტო უმრავლესობის მიღმა დარჩენილია 61 დეპუტატი, არსებული მოცემულობით თეორიულადაც გამორიცხულია სხდომის გახსნისთვის საჭირო 76 დეპუტატის მიერ რეგისტრაციის გავლა. Გამომდინარე აქედან, რიგარე შესხდომა ვერ ჩატარდება და ასევე აზრს მოკლებულია რეგისტრაციის პროცედურის გამართვაც, შესაბამისად დღეს სხდომის გახსნის პროცედურები არ გაიმართება. Acve, როგორც საზოგადოებას ისე დეპუტატებს შევახსენებ, რომ სამშაბათს გამართება პარლამენტის მორიგის ხდომა, რომელიც რეგლამენტის მიხედვით პოლიტიკური განცხადების ფორმატით გაიხსნება, ასე რომ ყველას ექნება შესაძლებლობა პარლამენტის მორიგის ხდომის ფორმატში გამოხატოს საკუთარი მოსაზრება ნებისმიერ საქმთან დაკავშირებით. Საქართველოს ხელისუფლება ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან კოორდინაციით სრულად იყო ჩართული უკრაინაში ომის თავიდან აცილების, ახლა კი ომის შეჩერების საქმეში. Ჩვენ საზოგადოებას შევახსენებ, რომ საქართველოს პარლამენტი იყო მსოფლიოში მეორე პარლამენტი, რომელმაც მიიღო უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია. Საქართველო იყენებს ყველა საერთაშორისო პლატფორმას, გაეროს, ეუთოს, ევროსაბჭოს, ევროკავშირის ფორმატებს, საერთაშორისო თანამედროვე მხრიდან უკრაინის მხარდაჭერის უზრუნველსაყოფად და ომის შეწყვეტისთვის ქმედითი ღონისძიების გასატარებლად. Მხოლოდ ბოლო სამი დღის განმავლობაში საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე იმყოფებოდა ვენაში, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე. Თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაია მონაწილეობდა ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში. ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი მონაწილეობდა ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეაში და რა თქმა უნდა, ყველა ამ ფორმატში მსჯელობა შეეხებოდა უკრაინას და რეგიონის უსაფრთხოების საკითხებს. Მესამე, საქართველოს ელჩი უკრაინაში და კონსული დღემდე რჩებიან კიევში. Ხას უსვამ, საქართველოს ელჩი დღემდე იმყოფება კიევში და არიან კავშირზე უკრაინის ხელისუფლებასთან და უკრაინაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებთან. Მეოთხე, საქართველოს მთავრობამ საქართველოში უკრაინის საელჩოსთან მჭიდრო თანამშრომლობით დაიწყო საჰაერო მიმოსვლის შეწყვეტის გამო საქართველოში დარჩენილი უკრაინის მოქალაქეების განთავსება სასტუმროებში. Და ბოლოს, საქართველოს მთავრობა სწავლობს უკრაინისთვის ჰუმანიტარული დახმარების საჭიროებებს და მოთხოვნისთანავე უზრუნველყოფს მის მიწოდებას. Მადლობა. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რიგარეშეს ხდომა პარლამენტში დღეს აღარ გაიმართება, მიზეზად განმარტა ის, რომ ეს არ შეესაბამება პარლამენტის რეგლამენტს.
Da, ახლა ჩვენ უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი დავით საგარელი, რომელიც კიევში მუშაობს, ჩვენ მაყურებელს გავაცანით ბოლო ინფორმაცია, თუმცა ახლა შემთხვევის ადგილიდან, მთავარი ეპიცენტრი, სადაც არის ახლა ამ მოვლენების, სწორედ იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი დავით საგარელი, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Tu gesmis, ჩვენი ხმა, როგორ ჩანს, შენ კვლავ მოგცეს იმის შესაძლებლობა, რომ გამოსულიყავი გარეთ ქუჩაში, ხო? Რა ხდება ახლა ადგილზე? Tiaxul ცოტახნით მოგცეს, საშუალება გადავადგილდეთ ქუჩაში მიმდებარე ტერიტორიაზე, ჩვენი თავშესაფრიდან ათა გავაკეთოთ ჩართვა, გეტყვით რომ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ტანკების კოლონა, რომელიც მოდიოდა, აი ახლაც გესმით აფეთქებების ხმა, ეს არის საავიაციო დარტყმა, რაც შეეხება ტანკების კოლონას, რომელიც კიევისკენ მოემართებოდა, ის სავარაუდოდ ჯერჯერობით გადაინაცვლეს ანტონოვის აეროპორტში, სადაც შეტაკებები არის ამ დროისთვის და რომელიც დაშორებულია კიევიდან 30-15 კილომეტრით და უკვე ამის შემდეგ წამოვა კიევზე. Ამასთან ერთად თავდაცვის სამინისტრო აუცილებს ინფორმაციას და აცხადებს, რომ რამდენიმე წერტილში კიევის სიახლოვეს მოხდა უკრაინული ჯარების განიარაღება, რუსმა ოკუპანტებმა გადაიწვის მათი ფორმები და ახლა უკრაინული ტექნიკით შემოდიან ქალაქში და მოსალოდნელი არის დივერსიული ჯგუფების შეტევა სხვადასხვა ობიექტებზე, მოქალაქეებზე, შესაბამისად ამ ეტაპზე სიმშვიდე ნამდვილად არ სუფევს კიევში, მოსახლეობაშიც პანიკა არის. Საკმაოდ სწრაფად გადაადგილდებიან, როგორც ხედავთ, ავტომობილები. Პერიოდულად ჩვენ ხედავთ სამხედრო ტექნიკასაც, რომელიც ქალაქის შესასვლელისკენ მიემართება, სავარაუდოდ იქ სწორედ იმ მხრიდან ელოდებიან ოკუპანტების შემოჭრას. Რაც შეეხება ქვეყნის დანარჩენ ტერიტორიას, შეტაკებები მიმდინარეობს თითქმის ყველა ნაწილში, ქვეყნის ყველა დიდ ქალაქსა თუ სოფელში. Ჯერჯერობით არ არის ზუსტი ინფორმაცია მსხვერპლის და განადგურებული ტექნიკის შესახებ, უახლოეს საათებში უნდა გაჟღერდეს ეს, რაც შეეხება კიევს. კიევი კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არის ნავია დაბომბვის ქვეშ, რამდენიმე ხმა გავიგეთ აფეთქების, დაახლოებით 5-6 ხმა მას შემდეგ, რაც გადავინაცვლეთ თავშესაფარში და ახლაც ჩვენი ჩართვის მიმდინარეობისას ისმის აფეთქების ხმები, თუმცა ჯერჯერობით უცნობია თუ რა ობიექტებზეა საუბარი. Მადლობა, ეს იყო დავით საგარელი, ბოლო ინფორმაციით ის ჩვენს ოპერატორ ნიკა ლეჟავასთან ერთად მუშაობს კიევში, რომელიც ახლა ეპიცენტრი არის ამ ყველაფრის, ყველაზე დიდი ყურადღება სწორედ ახლა უკრაინის დედაქალაქისკენ არის მიმართული და ელოდებიან თუ როგორ განვითარდება აქ მოვლენები. ჩვენ ბუნებრივია მშვიდობას უსურვებთ ჩვენს გადამღებ ჯგუფს და მთლიანად უკრაინას. Dromova Rusets ჩვენთან საუბარი მოუწევს. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ცოტახნის წინ განაცხადა ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, ის რაც კიევში ხდება 1941 წლის შემდეგ არავის ახსოვს. Უკრაინის პრეზიდენტმა მიმართვის დროს ყველა სახელმწიფოს მადლობა გადაუხადა უკრაინელების დახმარებისა და სოლიდარობისთვის. Ჩვენ ვიცავთ თავს მარტო და ამას მსოფლიოს უძლიერესი ძალების შორიდან ადევნებენ თვალს. დარწმუნდა გუშინდელმა სანქციებმა რუსეთი. ჩვენ ცაზე გავიგონეთ და მიწაზე დავინახეთ, რომ ეს საკმარისი არ იყო. რუსული ძალები განაგრძობენ სარაკეტო დარტყმებს უკრაინის ტერიტორიებზე და მათთვის სამოქალაქო ობიექტებზე თავდასხმაც არ წარმოადგენს პრობლემას. Ჩვენი სამხედროები ოპერატიულ წინააღმდეგობას უწევენ და სამაგალითო სიმამაცეს იჩენენ. უკრაინის ძალები თავიანთ სამშობლოს იცავენ. Კიევშიც იყო დაბომბვა. მსგავსი რამ ბოლოს 1941 წელს მოხდა. გვარდია, პოლიცია, ისინი ყველანი თავიანთ მაქსიმუმს აკეთებენ. რუსეთს მოუწევს ადრე თუ გვიან ილაპარაკოს. ილაპარაკოს იმაზე, თუ როგორ დაასრულოს საომარი მოქმედებები და შეაჩეროს შემოჭრა. ეს საუბარი, რაც უფრო მალე დაიწყება, რუსეთს უფრო ნაკლები დანაკარგი ექნება. Კიევზე თავდასხმების შესახებ უწყება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრიც. Საშინელი რუსული სარაკეტო დარტყმა კიევზე. Ბოლოს მსგავსი რამ ჩვენს დედაქალაქში 1941 წელს მოხდა, როდესაც მას თავს ნაცისტური გერმანია დაესხა. უკრაინამ დაამარცხა ის ბოროტება და დაამარცხებს ამასაც. შეაჩერეთ პუტინი, მოახდინეთ რუსეთის იზოლირება, გაწყვიტეთ ყველანაირი კავშირი. რუსეთი გააგდეთ ყველაფრიდან, წერს დმიტრო კულება ტვიტერის პირად გვერდზე. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ვარაუდობს, რომ რუსული ჯარები კიევში შევლენ. ენტონი ბლინკენმა ABC News-თან ინტერვიუში უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა. Ამერიკელი დიპლომატის განცხადებით, კრემლის მიზანი უკრაინის მთავრობის დამხობაა.
Sanctions have an immediate impact. We're seeing that in terms of. Chem khedabt ra imarteba rusul valutas. Moskovi qovel jerze uprom tkivneul nabijebs miigebs. Amiton fikrop rom sanktsiebi imushavebs. Putinis mizani Kievshi shesla. Rusetis prezidenti Vladimir Putini sheetsdeba daamkhos Ukrainis mtavroba. Amas Ukraina rusuli samkhedro agresiis meore dgeselis. Me darzmonebuli var rom is amas gaaketebs. Ukrainelebi mtkitset gauzeben tsinaqdegobas rusets imisatvis rom ar misten sashualeba tsaartvas suvereniteti da damoukidebloba. Cușin Guian Gamit sa telefonul sau bariședgar Rusetii s-a dat saprangeti spirul pirepșorii. Selesi s-a sahlis snobit Emmanuel Macron, Vladimir Putin, Ucraina și sau mari mocmede pe bista ucone bleu și ați patiscan mauzoda. Kremlin snobit, că prangurim haris inițiativit organizabil sa telefonul sau brisas, seriozul i da gut, felim holod, azista gazul a mohta Ucraina, niscașe moarsebul vitare baze. Kremlin hasus, am simasat rom, Rusetii lider ma specialului sam hedro operații, ceatale pe șesa hevgada, scotele pe smizeze, vida care moi bebi, amum tura. Să telefonul sau opri și îndec să prangătiți prezident pa Priusel și Ganscha de Bățcaacheta. Polonii se azvartan sa tobebia, Ucraina sa te sobita adgilobrivitoveps, polonurm hare se azvartan s hramim hebi centri, ak smot robili. Polonii se hrali suplebat, hadepsrom Ucraina le bistuis sa kopsa de sa medicină dahmare basus rumel kops. 21st century. Ratom შეიჭრა რუსეთი უკრაინაში და დაიწყო ომი. Უკრაინელი ხალხი ამ კითხვაზე პასუხის მოლოდინშია. Სანამ კითხვებს პასუხი გაეცემა უკრაინელების ნაწილი უსაფრთხოების მიზნით იძულებულია ქვეყანა დატოვოს და თავი მეზობელ სახელმწიფოს შეაფაროს. Პოლონეთში უნდა გადავიდე, იქ მეგობარი მყავს, იქ იქამდე გავჩერდები, სანამ აქ ბომბავენ და ვითარება ჩაწყნარდება. Ჩემი ახლობლები ყველანი კიევში არიან და გვეუბნებიან თუ იქ რა ხდება. ეს საშინელება, ჩემი ქმარი მეუბნებოდა პანიკაში ნუხარო, თუმცა ყველაფერი ისე მოხდა როგორც ფიქრობდი. Აბსოლუტურად წარმოუდგენელია რაც ხდება. Ეს არის ერთი კონკრეტული მაგალითი თუ რა ხდება უკრაინის საზღვართან. Ნახეთ, ექვსკაციანი ოჯახია, ისინი ტოვილებად ბარდებიან. Am კადრებში ჟურნალისტი აღწერს რა ვითარებაა უკრაინა პოლონეთის სახმელეთო საზღვარზე. Კორესპონდენტი ერთი ოჯახის მაგალითზე ყვება რომ უკრაინიდან ხალხის დიდი ნაკადი სამხრეთ პოლონეთის მიმართულებით გადაადგილდება. Ამავე მასალაში ჩანს ავტომობილების მრავალ კილომეტრიანი კოლონები, რომლებიც სამწკრივად არიან განლაგებული. Ყველა მათგანი უკრაინის დატოვებას და პოლონეთში თავშესაფარს ითხოვს. Მე გაბრაზებული და ამავდროულად შეშინებული ვარ. Არ მინდა ვიყო ოკუპირებული რუსეთი. Თავისუფლება მინდა და ვტოვებ ქვეყანას. Მე მარიუპოლიდან ვარ. Ამ წერტილამდე თითქმის მთელი დღე მოვდიოდი. Ეს ნამდვილად ომია. ისმოდა სროლა, აფეთქება, განგაშის სიგნალები. Ახლა დახმარებას მეზობელ ქვეყანას. საერთაშორისო მედიის ცნობით, ბოლო 24 საათის განმავლობაში მედიკას სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან პოლონეთში 110.000-ზე მეტი ადამიანი შევიდა. გაეროს ლტოლვილთა სააგენტო და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი უკრაინელი ხალხის დასახმარებლად სრულ მზადყოფნას გამოთქვამს. ის რაც ახლა ხდება უკრაინაში ნიშნავს, რომ ადამიანებს უსაფრთხო გარემო ესაჭიროებათ. Ადამიანები ქვეყნის დატოვებას ცდილობენ და ამისთვის ყველაფერს აკეთებენ. დაწყებული ბრძოლის შემდეგ მალევე დავინახეთ განწირული ადამიანები, ისინი ტოვებენ სახლებს და უსაფრთხო გარემოს ეძებენ, მათ თავშესაფარი ესაჭიროებათ. Ucrainas roa სახელმწიფო ესაზღვრება 6 მეგობარ ქვეყანასთან თეთრმა სახმა უკვე. Მოლაპარაკებები დაიწყო შესაბამისი დახმარების გასაწევად. Თუმცა პრეზიდენტის პრესდივანი ვარაუდობს, რომ ლტოლვილთა დიდი ნაკადი პოლონეთს მიადგება. ამერიკის შეერთებული შტატები ლტოლვილთა მისაღებად მზადყოფნას გამოთქვამს. Მზად ვართ მივიღოთ ლტოლვილები, მაგრამ რა თქმა უნდა ველოდებით, რომ მათი უმრავლესობა ევროპაში და მეზობელ ქვეყნებში წასვლას მოინდომებს. Ასე რომ ვმუშაობთ ევროპის ქვეყნებთან იმასთან დაკავშირებით, თუ რა საჭიროებები არსებობს, მაგალითად პოლონეთთან, სადაც ვხედავთ, რომ ბოლო 24 საათში ლტოლვილთა ნაკადი გაიზარდა. Ucrainul mediaში ადგილობრივი ექსპერტების ვარაუდებით ვრცელდება, რომლებიც არ გამორიცხავენ, რომ ლტოლვილთა რიცხვმა 1 მილიონს მიაღწიოს.
საქართველოს ვიცე-პრემიერმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიარმა სატელეფონო საუბარი გამართა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველთან, დერეკ ჩოლეთთან. დავით ზალკალიანი სოციალური ქსელის ტვიტერის საშუალებით სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველს მხარდაჭერისთვის მადლობას უხდის. „მადლობა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს, შეერთებულ შტატებს, ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობების ურყევი მხარდაჭერისთვის. ამ გადამწყვეტ მომენტში ერთიანობა და პარტნიორობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ევროპული უსაფრთხოებისთვის. საქართველოს სოლიდარობას უცხ ხადებს უკრაინას.“ ნათქვამია მინისტრის მიმართვაში ტვიტერის გვერდზე. Ucrainis mkhardamjeri kidev erti gantskhadeba gaavrtsela sakartvelos prezidentma Twitterze. Vidre ukraineli khalkhi tsinaagmdegobas utsebs rusetis srultavdasxmas tavis mitsaze da ibrzvis tavisi damouqideblobisa da tavisuflebistvis. Chven sakartvelo vlotsulobt tkuentvis tser socialur kselshi Salome Zurabishvili. Morigi sancțiebi ruseți, Eurocaușiris liderebi ruseți, istina abdec sancțiebi zahal pachet zeșet ahtnen. Ce zgudobi moițaus, recurs finansul sector, romeri ruseți, sabanco bazri samut zar procent sa da sa cum ți post utnul ziritat companie pșeheba, macioris tauzat și sperosat. Sancțiebi dați este bai energo sector și sau varie exportis agzavoze romeri ne autobis sector da zar lep sa se vei aigzaleba ruseți, avia hazebistis, tweetim prin avebisa da și sabamisi ahtrul lobis miridua. Ruseți ce zgudeba cudoma მნიშვნელოვან ტექნოლოგიებს და ასევე ვიზებზე. დიპლომატებსა და ბიზნეს წარმომადგენლებს აღარ ექნებათ ევროკავშირში პრივილეგირებულად შესვლის საშუალება. Ეს იყო პრეზიდენტ პუტინის მიერ მიზანმიმართული შეგნებული არჩევანი, ომის ამოწყება მაშინ, როცა ჯერ კიდევ შეგვეძლო მოლაპარაკება, მშვიდობაზე შეთანხმება. პუტინს სურს ევროპის ისტორიის ჩახშობა. სანქციები მიზანშეწონილი იქნება, რომ დაუწესოთ ბელორუსიასაც, რომელიც ამ რუსული აგრესიის და შეტევის თანამონაწილეა. ახლა მთელი მსოფლიოს მთავარი და პირველი მიზანი ომის თავიდან აცილებაა. მე პუტინ ზელენსკის თხოვნით ვესაუბრე, ჩვენ უკრაინას 300 მილიონი ევროს დახმარებასა და სამხედრო აღჭურვილობას შევთავაზებთ. Today's events are a watershed moment for Europe. Bombs are falling. დღევანდელი მოვლენები გარდამტეხი მომენტია ევროპისთვის. ბომბები წვივა უდანაშაულო ქალების, კაცებისა და ბავშვების თავზე. ბევრი ადამიანი იღუპება. ეს ყველაფერი კი 2022 წელს ევროპის შუაგულში ხდება. პრეზიდენტმა პუტინმა აირჩია ევროპაში ომის დაბრუნება. დღეს ევროკავშირი ერთიანია, კრემლს პასუხს ვაგებინებთ. ევროპელი ლიდერების მიერ დღეს საღამოს მიღებული მასობრივი სანქციების პაკეტი ნათლად აჩვენებს ამას. სანქციებს მაქსიმალური გავლენა ექნება რუსეთის ეკონომიკასა და რუსეთის პოლიტიკურ ელიტაზე. სანქციები ხუთი ნაწილისგან შედგება. ესაა ფინანსური სექტორი, ენერგო სექტორი, სატრანსპორტო სექტორი, ექსპორტის კონტროლი და დაფინანსების აკრძალვა და ბოლოს სავიზო პოლიტიკა. Კაცრი იყო ბორის ჯონსონის განცხადება ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით. რუსეთის ყველა მთავარი ბანკის აქტივები გაიყინება და ისინი ბრიტანეთის ფინანსური სისტემიდან გაითიშება. სიაშია ვიტიბი ბანკიც, რუსეთს და მსხვილ რუსულ კომპანიებს ბრიტანეთის ბაზრიდან ფულის მოპოვება აეკრძალებათ. გაერთიანებულმა სამეფომ უკვე გაწყვიტა თანამშრომლობა რუსულ ავიაკომპანია აეროფლოტთან. Ახლა ჩვენ გვაქვს მკაფიო მისია დიპლომატიურად, პოლიტიკურად, ეკონომიკურად და საბოლოოდ სამხედრო თვალსაზრისითაც შევძლოთ ვლადიმერ პუტინის ეს საშინელი და ბარბაროსული წამოწყება წარუმატებლად დასრულდეს. დიდი შვიდეულის შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ ერთიანად ვიმუშაოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად გაიზარდოს ეკონომიკური საფასური, რომელსაც რუსეთი მისი აგრესიისთვის გადაიხდის, და ამან უნდა მოიცვას კოლექტიურად ევროპის რუსულ გაზზე დამოკიდებულების დასრულება. დიდი ბრიტანეთი რუსეთს უწესებს ყველაზე მასობრივ ეკონომიკურ სანქციებს, რაც კი ოდეს მეუნახავს. ჩვენ სრულად გავყინავთ ვიტიბის აქტივებს, ჩვენ სრულად გამოვრიცხავთ რუსულ ბანკებს, გაერთიანებული სამეფოს ფინანსური სისტემიდან, რომელიც ევროპაში ყველაზე დიდია. მათ შეუჩერდებათ წვდომა სტერლინგზე. ჩვენ ასევე ავკრძალავთ აეროფლოტის ოპერირებას დიდ ბრიტანეთში. Რამდენიმე საათის წინ კი ახალი განცხადება გავრცელა სოციალურ ქსელში ამერიკის პრეზიდენტმა. მომდევნო დღეები, კვირები და თვეები მძიმე იქნება უკრაინელი ხალხისთვის. პუტინმა მათ დიდი ტკივილი მიაყენა, თუმცა უკრაინელმა ხალხმა იცის დამოუკიდებლობის ფასი და აჩვენებს, რომ არავისგან აიტანენ ქვეყნის უკუსვლის მცდელობას, წერს ბაიდენი ტვიტერზე.
Vladimir Putin i-am tăiat dascma stăvii zgârmalo băși gegmavda de țin va apătrile bătut un soplios azogadue băs. Vicio dăt mici realuri zrăcoe biro desăt. Am chris zgârmalo băși jars ucrainis azgrobtan agrovebda. Cuire zgârmalo băși stil obdăt dialogi tare să ciro conflicti stăvii de națiile băs. Ruset ma uarit cu acvela diplomatii urm stil obazerat Washington idan modiuda. Rata uazro conflicti agori de bine tăvii dan. Soplios va apătrile bătut rom. Acvela periam scenarii tăvii doda da dres. Amazvadem nept twals. Guari Samhelis Gareshi, Adana Shaulebnen, Ucraina, conflict is dat schebaši. America și Ertebuli state, Bitstilops, Gwerchi, Daudges, Ucraina, Zdami, sponsor Ruset Magana Horciela Tavdeshma. Arar Sebops, Davne Uloba, Imastandakov Shirebi, Turizga, Gateba, Stilops, Putini. Aflamisi Kwekana, Shede Gepsitsuneps. Chani sankcie via Isaheba Rusetis ekonomikaze. Masekneba Rusetse, Krzelwa, Diani Epekti. Chani Stilop, Dicemo Gwekri, Bamsak, Meshi Mokov Shirebi. Riagirebis Gegmaši, Chartulia, Arerti, Sahansipo. Divmašvidian, Mamiachcia, Konsensus. Შევზღუდოთ რუსეთი გლობალურ ეკონომიკურ სისტემაში. Მაღალი ტექნოლოგიის ეკონომიკური განვითარებისგან შევზღუდოთ. 50%-ით აუკვე მათი მაჩვენებლები შემცირებული. Სანქციებს უწესებთ მათ ბანკებს. ყველაზე მსხვილ ბანკთან წვეთ თანამშრომლობას და ბლოკავთ დამატებით 4 ბანკს, რაც ნიშნავს, რომ რუსული აქტივები გაიყინება, მათ შორისაა VTB ბანკი. ეს აისახება რუსულ ელიტაზე და მათი ოჯახის წევრებზე. ეს არიან ადამიანები, ვინც კრიმინალური პოლიტიკიდან სარგებელს იღებენ და უნდა იწვნიონ სასჯელიც. Strategiul da industriul sectorze dava ce se cezgudeps. Partnerii da guehmarebien imașirom magali tehnologie bis importi șeva cerot rusetci. Esmat industria ze da concurentul ovaze a isaheba economic ritual sa zrisit. Auțile vla tavica ut mokav șireps. Hval ședgeba NATO summit idam cidro partnerii ta nirta cevi mușavept irtian pozițias. Gavazlierept aspecteps NATO stanam șomlobis. Cioani zalebi ariknebian chartoli ruseti sa da ucrainis conflictci. Isini ararian Europa și am umși sa abzolvelat. Aramet აღმოსავლელი მოკავშირეების დასაცავად. Კარგი ამბავი ისაა, რომ ნატო უპრეცედენტოდ ერთიანია. Ჩვენ ვითანამშრომლებთ გერმანიასა და პოლონეთთან. Სანქციას უერთდება ბალტიისპირეთიც. ნატო მზადაა გადასხას ძალები, სადაც საჭიროა ევროპის უსაფრთხოების დასაცავად. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო დანაყოფები სრულ მზადყოფნაში არიან. ჩემი ადმინისტრაცია იყენებს ყველა საშუალებას, რათა დაიცვას ამერიკის შეერთებული შტატების ყველა ოჯახი და ბიზნესი შესაძლო ნეგატიური გავლენებისგან. ბიზნესმა არ უნდა გამოიყენოს ეს რთული პერიოდი იმისათვის, რომ ფასები გაზარდონ. ენერგომომარაგების ყველა ხაზს ვაკონტროლებთ და ჩვენი საერთო ინტერესების ფარგლებში ვცდილობთ ვითანამშრომლოთ ყველა ქვეყანასთან, ბუნებრივი რესურსების მოსამარაგებლად. ჩვენ კოორდინაციას ვახორციელებდით ნავთობის მწარმოებელ და მყიდველ მთავარ ქვეყნებთან, ჩვენი საერთო ინტერესების გათვალისწინებით, რათა გლობალური ენერგომომარაგება უზრუნველყოფილი ყოფილიყო. ამერიკის შეერთებული შტატები რეზერვებიდან გამოყოფს დამატებით ნავთობს საჭიროების შესაბამისად. ეს ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ აგრესიას გაიცეს შესაბამისი პასუხი. თუ ეს ყველაფერი უპასუხოდ დარჩება, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს გრძელვადიანად ნეგატიური იქნება. თუ რუსეთი თავს დაესხმება ჩვენს კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, გავცემთ შესაბამის პასუხს. ბატონ ზელენსკის დაუდასტურე, რომ ამერიკა და მოკავშირეები მხარს ვუჭერთ. რუსეთის პროპაგანდა შეეცდება, რომ დამალოს ფაქტები, თუმცა ყველაფერს საკუთარი სახელი დაერქმევა. მომდენო დღეებში ჩვენ უკრაინელების გვერდით ვართ, რათა შევუმსუბუქოთ ეს მდგომარეობა. მათ აჩვენეს, რომ არასოდე შეეგუებიან მსგავს უსამართლობას. ესაა საფრთხე გლობალური უსაფრთხოებისთვის და ყველა ხედავს, რომ პუტინი და მისი კრიმინალური მოკავშირეები მიზნად ისახავენ აგრესიულ გეგმას, რომელიც პუტინის იმპერიის შექმნას ემსახურება. ვგმობ რუსეთის ამგვარ მცდელობას, რომ საზღვრები აგრესიით შეცვალოს. ეს აზიანებს მთელი მსოფლიოს მშვიდობიანი განვითარების პერსპექტივას. ამერიკის შეერთებული შტატები ყველა საშუალებით შეეცდება უკრაინის სუვერენიტეტის დაცვას და პუტინს ეს აგრესია ძალიან ძვირი დაუჯდება ეკონომიკურად და სტრატეგიულადაც. ყველა სახელმწიფო, რომელიც დაუდგება რუსეთს გვერდით, ასევე იწვნევს ჩვენ სანქციებს. ეს ომი დაასუსტებს რუსეთს, მაგრამ გააძლიერებს მსოფლიოს, რადგან ადამიანური ღირსება მთავარი ღირებულებაა და მას პუტინი და მისი მოკავშირე ტირანები ვერ დაჩრდილავენ. Washingtoni, Chernobyl-ის სადგურში რუსების მიერ პერსონალის მძევლად აყვანას გმობს. თეთრი სახლის პრესპიკერმა უკრაინის შესახებ შეკითხვებს რამდენიმე საათის წინ ბრიფინგზე უპასუხა. თეთრი სახლი აყვანილი პერსონალის გათავისუფლებას მოითხოვს. პრესდივანი აცხადებს იმასაც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის უკრაინიდან ლტოლვილებიც მიიღოს. მძევლების ეს უკანონო და სახიფათო აყვანა, რამაც შეიძლება შეცვალოს საჯარო სამსახურის რუტინული ძალისხმევა, რომელიც საჭიროა ბირთვული ნარჩენების ობიექტების შესანარჩუნებლად და დასაცავად, აშკარად წარმოუდგენლად საგანგაშო და სერიოზულად შემაშფოთებელია. ჩვენ ვგმობთ მათ და ვითხოვთ მათ გათავისუფლებას.
Da, ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარები, რომელიც გაკეთდა ვაშინგტონში, სადაც აქცია გაიმართა, აქ შეიკრიბნენ არამხოლოდ საქართველოს მოქალაქეები, არამედ სხვა ქვეყნის მოქალაქეები, მათ შორის უკრაინელები, პოლონელები, რუსებიც იყვნენ სხვათა შორის ამ აქციაზე და შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარი, რომელიც ეხება ამერიკის მიერ დაწესებულ სანქციებს რუსეთის მიმართ. Ზუსტად იგივე მოხდა ჩვენთან, ხო, 2008-ში და მაშინ რაღაცნაირად მსოფლიო მას გაატარა. Da, ai amis ședec, zvinkit ahla. Amistuiesc că avar tak, rom mihtes, da, sau tu mihtes, Biden, rom is aradi, sak marisi. Mi aravar, tidi politicos, si magam htebi, mecki, da, cu vihola vins gastrom. Peurit elia, es patar patara, sancție bida, banke bida, ertioria oligarchis, angarișis, gari, nu aradi, sak marisi. I'm a little pessimistic. I feel like მეცოტა პესიმისტურად ვარ. Უფრო მკაცრი ზომები უნდა მივიღოთ. ჯერმას ვერაფერი აჩერებს, ვიდრე მათ უშუალოდ პუტინზე არ ექნებათ გავლენა უშედეგოდ დარჩება. აქ მოვედი, რათა პირველ რიგში უკრაინელებს ვუთხრა, რომ ეს ომი ჩვენი სახელით არ ხდება და ამ ომში ყველა რუსი არ უჭერს პუტინს მხარს. ასევე მინდა იმ რუსებს დაუჭირო მხარი, რომლებიც მუქ არის, მიუხედავად რუსეთში ომის გასაპროტესტებლად გამოვიდნენ. 1700-ზე მეტი ადამიანი დააპატიმრეს დღეს ომის საწინააღმდეგო აქციაზე. მე რუსეთიდან ვარ და მწვენია იმის, რაც ხდება. მხარს უჭერ ხალხს და მინდა ეს ომი დამთავრდეს. The word to stop. Რუსეთის 40 ქალაქში ერთდროულად ომის საწინააღმდეგო აქციები გამართა. დემონსტრანტები პუტინს ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებდნენ. რუსმა სამართალდამცველებმა აქციები დაშალეს და აქტივისტები დააკავეს. მათ შორის მოსკოვშიც დაკავებულია აქციის 700-ზე მეტი მონაწილე. Რუსულ ბანკებზე სანქციების დაწესებას ეხმაურება საქართველოს ეროვნული ბანკი. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ VTB ბანკი ჯორჯიასთან ერთად ადრევე შეიმუშავა სანქციების დაწესების შემთხვევისთვის ამოქმედო გეგმა და შედეგად ბანკი გადახდის უნარიანია და მისი მეანაბრეების ინტერესები სრულად არის დაცული. ასევე კურიერს ცოტა ხნის წინ VTB ბანკშიც განუცხადეს, რომ აღნიშნული სანქციების გამო მომხმარებლებს რაიმე სახის პრობლემა არ შეექნებათ. Როგორი უნდა იყოს ამერიკის და ევროპის საერთო სამოქმედო გეგმა რუსეთის აგრესიის საპასუხოდ? ამაზე ექსპერტები საუბრობენ. მათი შეფასებით დაწესებული სანქციების მასშტაბი კიდევ უნდა გაიზარდოს, რომ ეს იყოს რუსეთისთვის მტკივნეული დარტყმა და პასუხი აგოს აგრესიული პოლიტიკისთვის. ასეთ შემთხვევაში ოკუპანტი ქვეყნის დამარცხებას ალტერნატივა არ ექნება. სანქციების კიდევ უფრო გამკაცრება მათი პოზიციით რუსეთთან ერთად დასავლეთსაც დააზარალებს, თუმცა ეს არის ერთადერთი გზა ცივილიზებული სამყაროსთვის პუტინის აგრესიის დასამარცხებლად. Ნებისმიერი სანქცია, რომელსაც რუსეთს დაუწესებენ, მასზე გარკვეულ იერიშს მიიტანს. მაგრამ თუ დასავლეთს უნდა, რომ მტკივნეული დარტყმა მიაყენოს რუსეთს, ამისთვის მასშტაბი არ უნდა დაზოგოს. ეს მასშტაბი ზიანს მიაყენებს თავად დასავლეთსაც, იმიტომ რომ მარტო სანქციის ცალმხრივად მიყენება რუსეთისთვის შეუძლებელია, ისიც გვესმის, რომ დაზარალდება დასავლეთიც, მაგრამ ასეთი ნაბიჯის გარეშე შეუძლებელი მეჩვენება რუსეთის აგრესიის დაშოშმინება უკრაინის წინააღმდეგ. დასავლეთმა დააწესა საკმაოდ მძიმე სანქციები, რომლის მიხედვით დაახლოებით 1 ტრილიონამდე დოლარის აქტივების გაყინვა მოხდა, ანუ სანქცირება. რა თქმა უნდა, ამ სანქციებს ექნება თავის ეფექტი გრძელვადიან პერსპექტივაში, თუმცა დასავლეთი ამაზე არ უნდა გააჩერდეს. საჭირო არის ევროპამ და ამერიკამ მოახდინონ სრული კონსოლიდაცია და სხვა მხრივათაც აღმოუჩინონ უკრაინას მნიშვნელოვანი დახმარება, რაც გამოიხატება სამხედრო იარაღის მიწოდებაში, იგივე ჰუმანიტარულ დახმარებაში. Რუსული ოკუპაცია აქტუალურია საუკუნის შემდეგაც. 25 თებერვალის საბჭოთა ოკუპაციის დღეა. თარიღი საქართველოს პარლამენტის დადგენილებით გამოცხადდა. დღეს საბჭოთა ოკუპაციიდან 101 წელი გავიდა. დილიდან დროშები დაეშვა ადმინისტრაციულ შენობებზე. ამ დღესთან დაკავშირებით დღეს პოლიტიკოსები და რიგით მოქალაქეები კოჯორში იუნკერების მემორიალთან შეიკრიბნენ იუნკერების ხსოვნისთვის პატივის მიგებას. ასევე დღეს გეგმავენ უმრავლესობის, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები, მათი ნაწილი უკვე იმყოფებოდა კოჯორში. ახლა ჩვენ ლიკა ალელიშვილს შევთავთ კურიერის პირდაპირ ეთერში კოჯორიდან და გვეტყვის იმ განცხადებების შესახებ, რომელიც გაკეთდა ადგილზე.
Te xalq pravloba aris Junckerta memorialtan dghes dilidan ak modien rogorc opozitsiis armomadgenlebi, politikosebi, umravlesobis tsavrebi, asave rigiti mokhalakhebi da patis miageben daghupul Junckerta xsovnes. Chata khnis tsinak imqopebudnen opozitsiuli politikuri partiebis tsarmomadgenlebi, romlebmat Junckerta memoriali gvirgunit chiamkes da ganetsxades rom es 25 februari es dghe aris sakartvelostvis mdzime, tumtsa istoriulad mishnalovani. Deci, eu patru smiloge, ti mă dăm ei, pentru că sunt acum 36 stila. Ce în tauis plumas imas, ce în conoda, șansi, atelie, arga crismele, mara, colau tauis pe lucru, când am copilit avit, am avut drus guaxosro, im dros, ce am văzut lumea, borote bis imperium, tau be bigatira, ube dure bistuis, ischlis gruistuis, represie bistuis, imistuis, rizganat ce în coda zguina dres tauis dahseva. Dghes dilit parlamentis tamjdomare movida saparlamento umravlesobis tsarmomadgenlebtan ertad Kojorshi Junckerta memoriali shiamkes mat gvirgvinit da pativi miages Junckerta xsovnas. Sakartvelo randomime 10-uli tseli iqo sabchta okupatsiis kvesh. Es brzola da okupatsia samtsukharot jer kide ar dasrulebula, chven gvaqs okupirebuli territoriebi da manam sadam Sakartvelos territoriebi aris okupirebuli, es brzola gzeldeba. Da, și să am însăt, poate că engani zvâlia, romcuieni cu ecană găvam tlianot, da, iis pțuala romelit mașină, asertit liste în mîndinare obda da, țarmate bitem verda sulda, viu canot bolonde. Cansa cu trebuie, trevând el gomare obașii aris mișnolovani, rom am camutoie bis ponze, razdres region și aris, im omis ponze romelit samtu harot, veraicila, soprilu tanam egobroba Ucraina și Sakartvelo და ქართული საზოგადოება იყოს ერთიანი. 11 წლის წინ სისხლის მრავალი ბრძოლების შემდეგ წითელი არმია შევიდა თბილისში, მაგრამ ამით ვერ გატეხა თავისუფლების მოყარე ქართველი ხალხის სული. თავისუფლებისთვის ბრძოლა გრძელდებოდა ოკუპაციის, საბჭოთა ოკუპაციის 70 წლის განმავლობაში, რაც დამთავრდა საბოლოოდ გათავი ქვეყნის გათავისუფლებით და გამარჯვებით, მაგრამ რუსეთი დღეს ცდილობს კიდევ ერთხელ გადაწეროს ისტორია. ეს დაიწყო 2008 წელს, უფრო ადრე 90-იან წლებში, შემდეგ გაგრძელდა 2008 წლის საქართველოს ომით, 2014 წელს უკრაინაში და დღეს რაც ხდება უკრაინაში ამ წუთებში, ეს არის სწორედ აი ამ ისტორიის გადაწერის ცდილობა, მაგრამ მას ეს არ გამოუვა. 25 თებერვალს საბჭოთა ოკუპაციის დღე აღინიშნება. 11 წლის წინ ბრძოლა გაიმართა ტაბახმელასა და კოჯორში. სწორედ აქ დაუპირისპირდნენ რუსეთის წითელ არმიას იუნკერები და ამ ბრძოლას ყველა იუნკერის სიცოცხლე ემსხვერპლა. დიდი მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო, რომელიც კურიერის პირდაპირ ეთერში საუბრობდა. Ucrainii საკითხთან დაკავშირებით რიგგარეშეს ხდომის მოწვევის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ბრიფინგი გამართა. Როგორც შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, რიგგარეშეს ხდომა არ ჩატარდება იმის გამო, რომ მას არ დაესწრება უმრავლესობა. Მიზეზად დაასახელა ის, რომ პარლამენტის რეგლამენტი ამას არ ითვალისწინებს. Საკანონმდებლო ორგანოში მუშაობს ჩვენი კოლეგა ლელა ჯავახიშვილი, რომელიც მოგვაწვდის ინფორმაციას, რა განცხადებები გაკეთდა დილიდან საკანონმდებლო ორგანოში. Opoziției ნაწილი საპარლამენტო ხდომათა დარბასთან უკვე შეკრებილია, დაახლოებით 9 საათში არის ჩანიშნული რიგგარეშეს ხდომა ოფიციალურად და როგორც ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, ისინი შეეცდებიან რომ ხდომა ჩატარდეს, განმარტავენ რომ პარლამენტის აპარატი ვალდებულია ხდომათა დარბაზის კარი გახსნას, მიუხედავად იმისა რომ პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა რომ რეგისტრაციის პროცედურის ჩატარებას არ ჰქონდა აზრი, რადგან წინასწარ არის ცნობილი რომ უმრავლესობა არ დაესწრება და ფორუმი ვერ შედგება. Reglementul შესაბამისად, კადონის შესაბამისად, დღეს 12 საათზე ჩანიშნულია პლენარული ხდომა, რიგგარეშეს ხდომა. Ეს ხდომა უნდა გაიმართოს და მე დარწმუნებული ვარ, კანონი წაკითხული აქვს შალვა პაპუაშვილს. Დღეს ხდომა ჩატარდება 12 საათზე და საქართველოს მოქალაქეები ნახავენ, დაინახავენ, რომ თითოეული ოცნების დეპუტატის, თითოეული დეპუტატის ინდივიდუალური პასუხისმგებლობა მოვიდეს ეს ხდომას და ხდომა გაიმართოს. Ჩვენ მზად ვართ მათი მხრიდან მომზადებული განცხადება მივიღოთ და მხარი დაუჭიროთ. Ეს იყო ჩვენი წინადადება. პაპუაშვილი თავებს ვერ დათვლის. Უნდა დაითვალოს რამდენი დეპუტატია კომპიუტერმა, სადაც ჩვენ ვაფიქსირებთ აქ მოსვლას და რეგისტრაციას. Რეგისტრაცია უნდა გავიაროთ. Ეს არის კანონის მოთხოვნა.
Parlamentul este un stomeresc, iar asta mi-ar trebui umbravle sobis. Deputate, ba, imizezit, da, imganz, ha, debitromisin, schtomas, arda, estreboden, rogor, cartul, ocne, ba, și gan, martaven, schtomis, tristes, rigi, arșe, sabame, ba, reglamentis, norme, da, bisini, ambo, benima, satrom, ucraini, sacet, smati, oponente, bi, rendemen, partiul, imizne, bistuis, carte, schtomis, schtomas, arda, strebis, mizezit, sau opres, rigareșe, schtomis, mizanzet, dat, cuestrom, ucrainism, harda, ceris, națul și cartul, ocne, ba, aris, activură chartul. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, გუშინ საქართველოს საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილმა მიმართა პრეზიდენტს დღეს 25 თებერვალს მათ მიერ წინასწარ განსაზღვრული დღის წესრიგით პარლამენტის რიგაშე სხდომის მოწვევის თხოვნით. ხას უსვამ, რომ საუბარია რიგაშე სხდომაზე და არა საგანგებო სხდომაზე, რომელიც მხოლოდ საგანგებო ან საომარი მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ იმართება. Prezidentul ხელი მოაწერა აღნიშნული სხდომის მოწვევის განკარგულებას, რაც თავის მხრივ განმარტავ, რომ წარმოადგენს პრეზიდენტის ფორმალურ უფლებამოსილებას, ვინაიდან კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტი არ შედის მოთხოვნილი სხდომის დღის წესრიგის პარლამენტის რეგლამენტთან შესაბამისობის თუ მიზანშეწონილობის განხილვაში. Როგორც იცით, საპარლამენტო უმრავლესობამ გუშინვე განაცხადა, რომ ის არ დაესწრება რიგაშე სხდომას ორი მიზეზის გამო. Პირველი, რიგაშე სხდომის დღის წესრიგის ორივე საკითხი ეწინააღმდეგება პარლამენტის რეგლამენტს, კერძოდ პირველი საკითხი ითვალისწინებს პრემიერ-მინისტრის დაბარებას, რაც არა ამ ფორმით, არამედ თავად პარლამენტის გადაწყვეტილებით უნდა მოხდეს, ხოლო მეორე საკითხი საერთოდ არ ჯდება პარლამენტის რეგლამენტის დადგენილ რომელიმე ფორმატში. Ამას გარდა მეორე მიზეზი, ეს გახლავთ ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიციის ნაწილისგან ქვეყნის ხელისუფლების წინააღმდეგ მიმდინარე დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ამ სხდომის გამართვის რეალური მიზანი არა საქართველოს უსაფრთხოებაზე ზრუნვა, უკრაინაში მიმდინარე მოვლენების განხილვა და უკრაინელ ხალხთან სოლიდარობა, არამედ უკრაინის საკითხის შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება და პარლამენტის სხდომის საზოგადოებაში განხეთქილების და დაპირისპირების გამოწვევის სურვილია. გუშინვე საპარლამენტო უმრავლესობამ წერილობით მომართა და ამ მიზეზების აღწერასთან ერთად პარლამენტს აცნობა, რომ უმრავლესობის წევრი 82 დეპუტატიდან ამ სხდომას არ დაესწრება არცერთი დეპუტატი. შესაბამისად, ვინაიდან საპარლამენტო უმრავლესობის მიღმა დარჩენილია 61 დეპუტატი, არსებული მოცემულობით თეორიულადაც გამორიცხულია სხდომის გახსნისთვის საჭირო 76 დეპუტატის მიერ რეგისტრაციის გავლა. გამომდინარე აქედან რიგაშე სხდომა ვერ ჩატარდება და ასევე აზრს მოკლებულია რეგისტრაციის პროცედურის გამართვაც, შესაბამისად დღეს სხდომის გახსნის პროცედურები არ გაიმართება. Აქვე, როგორც საზოგადოებას, ისე დეპუტატებს შევახსენებ, რომ სამშაბათს გაიმართება პარლამენტის მორიგის სხდომა, რომელიც რეგლამენტის მიხედვით პოლიტიკური განცხადების ფორმატით გაიხსნება, ასე რომ ყველას ექნება შესაძლებლობა პარლამენტის მორიგის სხდომის ფორმატში გამოხატოს საკუთარი მოსაზრება ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს ხელისუფლება ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან კოორდინაციით სრულად იყო ჩართული უკრაინაში ომის თავიდან აცილების, ახლა კი ომის შეჩერების საქმეში. Ჩვენ საზოგადოებას შევახსენებ, რომ საქართველოს პარლამენტი იყო მსოფლიოში მეორე პარლამენტი, რომელმაც მიიღო უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია. საქართველო იყენებს ყველა საერთაშორისო პლატფორმას, გაეროს, ეუთოს, ევროსაბჭოს, ევროკავშირის ფორმატებს საერთაშორისო თანამედროვეობის მხრიდან უკრაინის მხარდაჭერის უზრუნველსაყოფად და ომის შეწყვეტისთვის ქმედითი ღონისძიების გასატარებლად. Მხოლოდ ბოლო სამი დღის განმავლობაში საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე იმყოფებოდა ვენაში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე. თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაია მონაწილეობდა ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში. ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი მონაწილეობდა ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეაში და რა თქმა უნდა, ყველა ამ ფორმატში მსჯელობა შეეხებოდა უკრაინას და რეგიონის უსაფრთხოების საკითხებს. მესამე, საქართველოს ელჩი უკრაინაში და კონსული დღემდე რჩებიან კიევში. ხას უსვამ, საქართველოს ელჩი დღემდე იმყოფება კიევში და არიან კავშირზე უკრაინის ხელისუფლებასთან და უკრაინაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებთან. მეოთხე, საქართველოს მთავრობამ საქართველოში უკრაინის საელჩოსთან მჭიდრო თანამშრომლობით დაიწყო საჰაერო მიმოსვლის შეწყვეტის გამო საქართველოში დარჩენილი უკრაინის მოქალაქეების განთავსება სასტუმროებში. Და ბოლოს, საქართველოს მთავრობა სწავლობს უკრაინისთვის ჰუმანიტარული დახმარების საჭიროებებს და მოთხოვნისთანავე უზრუნველყოფს მის მიწოდებას. Parlamentul თავმჯდომარის ბრძანების საფუძველზე დღეს შენობაში მოქმედებს დასშვების შეზღუდული რეჟიმი, რომლის მიზანიც, როგორც განიმარტა, არის უსაფრთხოების დაცვა და შესაძლო პროვოკაციების პრევენცია.
Madloba საკანონმდებლო ორგანოდან საუბრობდა ლელუკა ჯავახიშვილი. Უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ღამის კურიერის ეთერში გამოეხმაურნენ უმრავლესობის წარმომადგენლები. მმართველი გუნდის წევრებმა უკრაინას სოლიდარობა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს და აღნიშნეს, რომ საქართველო ყველაფერს გააკეთებს ჩვენს ქვეყანაში მყოფი უკრაინელების დასახმარებლად. Ასევე აღინიშნა, რომ ოპოზიციის ნაწილს ქვეყანაში დესტაბილიზაცია რუსეთზე არანაკლებს სურს და რიგარეშე სხდომაზე არდასტრების ერთ-ერთ მიზეზად მათი სპეკულაციური ქმედებები დასახელდა. Მმართველი გუნდის განმარტებით საგარეო კომიტეტში მზადდება დოკუმენტი, რომელიც საქართველოს პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს, რომ რუსეთის მიერ დაწყებული ომი უკანონოა. Არიან ჩამოსული. საქართველო ყველაფერს გააკეთებს იმ რესურსების ფარგლებში, რომელიც გააჩნია. უკრაინელები, ვინც აქ არიან ჩარჩენილი, მათ უნდა მივხედოთ. ვინც კიდე ჩამოვა, ყველანაირად უნდა დავეხმაროთ. დღეს დესტაბილიზაცია რუსეთს და ნაც მოძრაობას ერთნაირად უნდა. Შეიძლება სხვადასხვა მიზეზით, მაგრამ ფაქტია, რომ ამოცანა და მიზანი ერთია. ეს გუნდი გვეუბნება, რომ იცით რა, თქვენ პრორუსები თუ არ ახართ, მოდით და შიდა რაღაც თავის გამოყენებისთვის, სპეკულაციებისთვის გვთავაზობს გარკვეულ ფორმულირებებს, რომელიც ვითომდა მათ პატრიოტიზმს და უკრაინის მიმართ ესეთ სოლიდარობას გამოხატავს. Ეს არის მლიქნელობა, ეს არის სიყალბე. Ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ხდება რეგიონში. Რა თქმა უნდა, არის უმძიმესი ვითარება და საქართველო ცალსახად, როგორც ყოველთვის, დგას იმ პოზიციაზე, რომ ჩვენთვის უმაღლეს ღირებულებას წარმოადგენს უკრაინის სუვერენიტეტი. საგარეო კომიტეტში, რომლის წევრიც მეც გახლავართ, მზადდება კონკრეტული დოკუმენტი, რომელიც იქნება კიდევ ერთი განცხადება კომიტეტის სახელით და პარლამენტის სახელით, რომელიც ურყევად დააფიქსირებს კიდევ ერთხელ იმ პოზიციას, რომ ომი, რომელიც დაიწყო რუსეთმა, არის უკანონო და შესაბამისად უნდა მოხდეს სიტუაციის დეესკალაცია. Turismul ეროვნულმა ადმინისტრაციამ Ucrainis მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში ტურისტული მიზნით იმყოფებიან, კერძო სექტორთან მჭიდრო მხარდაჭერით სასტუმროში უსასყიდლოდ დარჩენა შესთავაზა. Უკრაინელი ტურისტების სასტუმროებში განთავსება დღეს დილიდან დაიწყო. Სასტუმროში უკრაინელ ტურისტებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე დახვდა და მათ თანადგომა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. Ადმინისტრაციას დახმარების თხოვნით უკვე 100-მდე უკრაინელმა მიმართა. Მოკლედ და ჩვენ დროებით უნდა დავამშვიდობოთ მაყურებელს კიდევ ერთხელ. Მოკლედ შევაჯამოთ თუ რა ხდება ახლა კიევში. Თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ 4 მონიტორზე კადრებს. Ეს არის კიევის სხვადასხვა ქუჩა, ცენტრალური მოედნები არის ძირითადად. ვრცელდება სხვადასხვა ქალაქები არის, თუმცა მარჯვენა ზედა კუთხეში არის ნამდვილად კიევი. აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ კიევის მიმართულებით რუსული ტანკები მიემართებიან. არის საშიშროება ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერ მომენტში შესაძლოა რუსული ავიაცია დაესხას თავს კიევს, უკრაინის დედაქალაქს. შესაბამისად მოქალაქეებს მიმართავენ, რომ ისინი არ გაჩერდნენ ქუჩაში, თავს შესაფარში გადაინაცვლონ. ასევე ერთ-ერთი რეკომენდაცია არის იმასთან დაკავშირებით, რომ მეტროებსაც შეაფარონ თავი. Კურიერი აგრძელებს მუშაობას საგანგებო რეჟიმში. რუსთავიორის პირდაპირ ეთერში თქვენ უწყვეტად შეგიძლიათ ადევნოთ თვალი ლაივ კადრს, თუ როგორია ვითარება უკრაინის სხვადასხვა ლოკაციებზე. ჩვენ კი დროებით გემშვიდობებით კურიერი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება.